gon' give it to you. Drive up there, you can get it on your own. And still deliver to you. Knock, knock, open up the door, it's real. If it's not stop, the box stays still. Would you look at that? It seems like we have ourselves a finished painting. So from our family to yours, keep your pants dry, your dreams wet, and remember, hugs, not drugs. X gon' give it to ya, he gon' give it to ya, X gon' give it to ya, he gon' give it to ya. მოგესალმებით მეგობრებო, დღეს მინდა განვიხილოთ დედპული 2-ის ორივე ტრეილერი და ვიპოვოთ ყველა დამალული ისტერეგის მნიშვნელობა. მოკლედ შეუდგეთ საქმეს. დავიწყოთ პირველი ტრეილერით. ერთის შეხედვით ამ ტრეილერში განსაკუთრებული არაფერია, მაგრამ თუ კარგად დავაგორდებით, ბევრ მნიშვნელოვან რამეს ვნახავთ. პირველ რიგში დავიწყოთ ყველაზე მარტივიდან. ეს არის ლოგანის ბუნდოვანი პოსტერი, რომლის გამორჩენა შეუძლებელია და სტენლის კამეო. ამის შემდეგ დედპულის ფორმის გამოცვლის პროცესში მარცხენა კუთხეში მარტივად შესამჩნევია წარწერა ლოგანი, რაც იმას ნიშნავს, რომ ამ დროს კინოთეატრებში სწორედ ეს ფილმი გადიოდა. ნუ მეტი განსაკუთრებული ნამდვილად არაფერი იყო პირველ ტრეილერში, ხოლო მეორეს რაც შეეხება, აქ ნამდვილად იყო ისტერეგების დიდი შეკვრა. გადავიდეთ მის განხილვაზეც. მოკლედ, ტრეილერი არის ბობ როსის გაკვეთილების პაროდია, მაგრამ ამასთან ერთად არის ბევრი საინტერესო დეტალი. პირველ რიგში წარწერა Clockwork Orange, იგივე დასახელების ფილმიდან არის აღებული. Girls of Indigo, სწორედ ამ გოგოებზია საუბარი, Soylent Green. ესეც ფილმის სახელწოდება გაახლავთ. Men in Black, იშიფრება როგორც Men in Black. Box Office Gold, აქ სწორედ Deadpool 1-ის ბიუჯეტზია საუბარი. Doc Brown, ეს ალბათ კაუბოი მეცნიერია ფილმიდან უკან მომავალში 3. Pretty and Pink, იგივე დასახელების ძველი ფილმიდან გახლავთ აღებული და Betty White, ამერიკელი ბებია სერიალიდან Golden Girls, რომელიც დედპულის კომიქსიც გამოჩნდა და მის მაისურზეც. ბოლოს კი სურათებიდან დედპულის ლოგოს ამოცნობაც შეგვიძლია. ახლა რაც შეეხება ტრეილერის action სცენებს, პირველი კადრი მოგვაგონებს დედპულ 1-ის ლაბორატორიის აფეთქების სცენას, შემდეგ ყვითლებში ჩაცმული ხალხი, რომელთა ფორმაც ემთხვევა ნეგასონიკის X-მენების ფორმას. რას ფიქრობთ, შეიძლება თუ არა, რომ ისინი სხვა X-ადამიანები იყვნენ? ხედავთ წამიერდა დედპულის შეყვარებულს და ტაქსის დოპინგერს წინა დედპულის ფილმიდან, მაგრამ უფრო საინტერესოა დაქთეიფი დედპულის მკლავზე. როგორ ფიქრობთ, ეს მისი რეგენერაციის სისუსტეზე ხომ არ მიგვანიშნებს? ნეგასონიკის ახალი ვარცხნილობა და ფორმა, დიდი X-მენების ლოგოთი, ამის შემდეგ დიდი სატვირთო მანქანა ნეგასონიკის უკან, რომელსაც შემდგომ კადრშიც ხედავთ. როგორ ფიქრობთ, აქ ფრენსისის ხელი ხომ არ ურევია? გამოჩნდა ახალი მუტანტი, რომლის მსახიობია ჯულია დენისონი ფილმიდან Hard for the Wild People. ისიც ცეცხლის მრქველი მუტანტია, როგორც X-მენებში იყო ფაირო. იგი გამოჩნდა X-ადამიანების მეორე ნაწილში. ამის შემდეგ სურათზე ხედავთ სტენლის და X-მენების ისტერექს. ახლა კი უფრო საინტერესო ნაწილი, ending credits-ი, სადაც რამოდენიმე სახელის ამოცნობა შეგვიძლია. პირველი, Rose Bobarty, ეს იგივე Bob Ross-ის პაროდიაა. შემდეგ Blanche DeVereux-ი, ესეც Golden Girls-ის ამერიკელი ბებია. Teddy Ruxpin-ი, ანიმაციური დათვის სახელი. კამერა 1, კამერა 2, Wayne Campbell-ი, ფილმიდან Wayne-ის სამყარო. His girlfriend. Camera 1, camera 2. Tom Medinsoni, ამერიკელი ბიზნესმენი და ფოტოგრაფი, ასევე ფიზიკოსი. ამის შემდეგ კი გამოჩნდა Cable-ის რკინის ხელი და Arsenal-ი. ვფიქრობ, ამ ტრეილერში მეტი განსაკუთრებული არც არაფერი იყო განსახილველი, დღეისათვის კი სულ ეს იყო დროებით. Motherfucker wanna be in the jail. Damn right, when I do it again.